ჩვენ ვიმყოფებით ნიკოლოზის ეკლესიასთან, თოიძის ქუჩაზე, იდეალურ ლოკაციაზე. აი ესეთ საყვარელ პატარა ბინაში, კარები რკინის არის. აი ესეთი სველი წერტილია. აი ესეთი თავისი სარკმლით, გამწოვით. ეს ჩვენი პატარა სამზარეულო, ავეჯი ტექნიკა რჩება ბინაში. აი ესეთი მისაღები სივრცეა. და აქვს ერთი საძინებელი. ესეც კაი მოზრდილი ნათელი საძინებელი არის. აი და საძინებელს აქედან აქვს ფანჯარა, მაგრამ აქ დაბალზე არის ფანჯარა, ვინაიდან რაღაცა დაღმართი არის და ასე მოითხოვა, თუმცა ბინა ის მიავდება, ბინა მშვენივრად გამჭოლი არის. ავეჯი ტექნიკა რჩება. კვადრატობა 30, სართულიანობა 3. ისე ძალიან კარგია საინვესტიციოდ.